გავიდა კიდევ ერთი შაბათი და დადგა რეკორდსმენების სტუმრობისა და ჩვენი მასპინძლობის დრო. რა თქმა უნდა, საუკეთესო სურვილებით და მიზნებით ვართ ეთერში. საღამო სიდობის. ორიგინალური რეკორდების დასამყარებლად მარტო სურვილი ვერ გიშველით, თუ არ შეგიძლიათ რაიმე არაჩვეულებრივი. ჩვენს იშვიათ ძალასა და უნარზე მხოლოდ ჩვენი საშუალებით გაიგებენ, ასე რომ იზრუნეთ საკუთარი თავის წარმოჩენაზე. ჩვენმა სტუმარმა მაქსიმალურად და დიდ ხანს ეცადა მაინც და მაინც აქ მოსულიყო და ბოლოს და ბოლოს ეჩვენებინა რა შეუძლია. დავით მჭედლიშვილი თიანეთი დაიბადა 1991 წელს. ყველაზე პატარა საუკეთესო ტექნიკის კარატისტი. წონა 22 კილოგრამი, სიმაღლე 116 სანტიმეტრი. ეს პატარა საუკეთესო ტექნარია, მას შეუძლია 1350-ჯერ გააკეთოს მიზიდები. ზედმეტსახელად ოიამას ეძახიან, რომელიც ერთი დაკვირვით ხარს ყოლავდა. ასაკის მიუხედავად მის ფიზიკურ დატვირთვას სულაც არ ერიდება საკუთარი სენსეი, რომელიც დღეში 8-9 საათს ავარჯიშებს. 800 მიზიდვის შემდეგ 60 გულს დაადებს უფუძე და ასე გრძელდება გაკვეთილები. საკუთარ სახლში მე-13 სართულზე კიბეზე ხტუნვახტუნვით ჩაბუქნული ადის. როგორც ყველა სერიოზული კარატისტი, ისიც ასე ესალმება თავის მასწავლებელს, ოღონდ მათგან განსხვავებით ტრანსპორტშიც. რამეთი წლის ტომ ჩემპიონი ყველაზე წარმატებული მოთამაშია. ის ეგრეთ წოდებული ჯადოსნური კომბინაციის ყველაზე მთავარი ჯადოქარი გახდა. რანგი რემიბრიკა ატლანტიკის ოკეანეზე გასეირნების დროს ორ მხრივ მიჩაბს ხმარობდა. წყლის თხილამურების სიგრძე 4.2 მეტრი იყო. ამ ფორმაში მან 5.626 კილომეტრი გაცურა. შენელ ლუსიდი ჩვეულებრივი ქალებისგან იმით განსხვავდება, რომ მან ყველაზე დიდ ხანს გაძლო კოსმოსში 188 დღე და 5 საათი. სტივ ფოსეტმა წყნარი ოკეანე რეკორდულად მოკლე დროში 4:09 საათში გადაწურა. მოგზაურობა იაპონიიდან 1996 წელს დაიწყო და ამავე წელს სან-ფრანცისკოში დაამთავრა. ყველაზე ხანგრძლივი მოგზაურობა ძაღლებში შებმულ 6 ადამიანს ეკუთვნის. ანტარქტიდის ექსპედიციის მონაწილეებმა 240-ში გაიარეს 6040 კილომეტრი. რა თქმა უნდა, მშვიდობიანად. ყველაზე გრძელი ლითონის ღობე ავსტრალიაშია. ის 5531 კილომეტრზეა გაჭიმული. სიმაღლე 1.8 მეტრია, ხოლო მიწიდან 30 სანტიმეტრზეა მოშორებული. გერმანელმა მეტისქვილემ იოჰან გენრიხ იაგერმა 1748 წელს 18 ვირთხა იპოვა, რომლებიც ერთმანეთზე კუდებით იყვნენ გადაბმული. ეს შემთხვევა გინესის წიგნში პირველი ვირთხების სამეფო სახელით არის შეტანილი. ხამიანი მონღოლური ჭია მსხვერპლის ქსოვილს ჭამს, სისხლში აღწევს და კლავს. ეს ფაქტი გინესის წიგნშია დაფიქსირებული. დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთ პატარა სოფელში ერთდროულად 14 მოჩვენება დაფიქსირდა. ადგილობრივი მაცხოვრებლები ირწმუნებიან, რომ მათ დაინახეს მოხარხარი ადამიანი, მწითური ქალი და მღვდელი. ყველაზე პატარა რადიოლოკაციური სისტემა ტომ მაკივენმა გამოიგონა, რომლის ზომა 4 კვადრატული სანტიმეტრია. რადარს შეუძლია მოძრავი საგნების 50 მეტრზე პოვნა. ყველაზე პატარა პრიზმა 1999 წელს გამოიგონეს კოლორადო შტატში. ამერიკელების მიერ დამზადებული შუშის პრიზმის სიგრძე 0.1 მმ იყო. რატომღაც გამომგონებლები პასიურობენ არა და ალბათ არ იცით რა გელი ჩვენთან სტუმრობის შემთხვევაში. სიურპრიზი. თუ ყველაზე საინტერესო გამომგონებელი საკუთარ ყველაზე საინტერესო გამომგონებას გაგვიმხალს, თუ საჩუქროთ არ დარჩება. მაშასე თქვენი გამომგონება შეიძლება ყველანაირ სფეროს ეხებოდეს. ახლა კი უცხოელი რეკორდსმენები და მათი მიღწევა. ოლი ვოილი რეკორდსმენი ძაღლია თავისუფალ ხტომაში. ამერიკაში ძაღლების ერთ-ერთ გამოფენაზე მან ყველაზე მაღლა 1.5 მეტრზე ახტა. ამერიკა-მექსიკის საზღვარზე ყოველწლიურად 500 მილიონი ადამიანი გადადის. ყველაზე დაძაბულ და გადატვირთულ პუნქტებად ითვლება სან-დიეგო-ტიხუანას კალექსიკო-მექიკალის გზა. ყველაზე დიდი ფეხსაცმელი ცნობილია კლოუნი კოკო. ის 58 ზომის ფეხსაცმელს ატარებდა. ასევე სტივმა სული და გულით ეცადა გამხდარიყო პირველი ადამიანი, რომელიც სამყარო საჰაერო ბუშტით შემოუვლიდა. საწვავის გათავების გამო იძულებული გახდა მიწაზე დაშვებულიყო. ყოველი წლის აგვისტოში დიდ ბრიტანეთში ჭაობში ყვინთვის მსოფლიო ჩემპიონატი ტარდება. მონაწილემ 60 მეტრ მანძილზე ორჯერ უნდა გაძუროს. ორგზის ჩემპიონობა მხოლოდ სტივ მეიდლინს ერგო 1999-1999 წლებში. ედინბურგის ავანგარდული თეატრის ფრინჯის ფესტივალი ყველაზე მნიშვნელოვნად იქნება. მათი მიზანი იყო მიეცათ საშუალება ნაკლებად ტრადიციული კოლექტივებისთვის თავიანთი ხელოვნება ეჩვენებინათ.
მათ ასეთი 19 კოლექტივი წარადგინეს. თქვენთვის გასული გადაცემებიდან ყველაზე პატარა რეკორდსმენები. შეიძლება უცნაური გარეგნობით გამოირჩევით, შეიძლება თქვენი მიღწევებით. შეიძლება ბუნებაში შენიშნეთ რაიმე უცნაური ხე, მცენარე, ნაყოფი, ან შეგიძლიათ ტექნიკისა და ხელოვნების უიშვიათესი მაგალითები შეგვახსენოთ. მოკლედ, არ არის საოლდებულო ექსცენტრიულ რეკორდს ადამიანისგან ელოდებ. რეკორდსმენი შეიძლება იყოს თქვენი ძაღლი, კატა ან სხვა ნებისმიერი ცხოველი. მოკლედ, დაფიქრდით, რა შეგიძლიათ თქვენს და თქვენს მეგობრებს, არ დაგავიწყდეთ დაგვირეკოთ და არ ცის რომ რეკორდ კლუბი თქვენი გულშემატკივარია და გემით.